ერთხელ მაყურებლებო, მე დავბრუნდი, მაგრამ განსხვავებული სტილით დავბრუნდი, F226 გამოვიდა, როგორც მოგეხსენებათ და დღეს ჩვენ შევასრულებთ ერთად ივენთებს. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, რა უნდა იქნება ამით თქვენ დამეხმარებით სტიმულში და რავი. კაი, ახლა გაჩვენებთ ჩემს აკაუნტს. ასე გამოიყურება ჩემი შემადგენლობა, ჩემი გუნდი. აი აქედან გაჩვენებთ. ნუ ეხლა ვინც არ გვაქვს კი მიხვდებით. კარგი, ეხლა მე დავიწყებ ივენთის თამაშს, შევალ და დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, ვითამაშებით ბარსელონას. ვნახოთ აბა მისი გუნდი. Holy shit. ძალიან მაგარი გუნდი აქვს. ჩემზე კარგი მონაცემები აქვს. ეხლა რა მინდა გითხრათ, ხო მართლა გილოცავთ ყველას, დღეს მერაბ დუღალიშვილს ჰქონდა ბრძოლა და გაიმარჯვა. დაიწყება და დაგიბრუნდებით. დაიწყება მეგობრებო მატჩი. ჩემპიონთა ლიგაზე პარი სენ-ჟერმენმა ბარსელონა 2-1 დაამარცხა და ვნახოთ დღეს რა ანგარიშით მორჩება მატჩი. იწყება. გავათამაშეთ კრისტიანოთი. გუდი. ბასტონი პასი გააკეთა, მაგრამ ცუდი პასი იყო ბუკაიო საკაა ბურთით. ვნახოთ დავიდ ვილია რას იზამს, კარგი პასი გააკეთა, მაგრამ დაცვამ გამოიტანა ბურთი. კარგი შანსი აქვს ბარსას და არტყა და ჩვენმა დიეგო კოსტამ აი მოიგერია ეს ბურთი. იამალმა ვერ გადაარჩინა ბურთი და კარიდანვე გათამაშება. ტონი ადამსი რა ცუდი რაღაც გავაკეთეთ და გოლ ჩვენი ბრალია. ძალიან ცუდად მოვიქეცით ეხლა რა და მომეშორებია ბურთი. კარგი, კარგი, არა უშავს. ეგ არაფერი. არა, არა. შესაძლებელია რომ წავაგოთ. თან ძალიან კარგი გუნდი ყავს. გუტი ბურთით. რაული ვნახოთ რას იზამს რა. ვერ გაცდა დაცვას მესი. და დროგბა ბასტონია ბურთთან. ლამინი იამალი. დავიდ ვილია, მაგრამ ბელატმა ბურთი გამოიტანა, ნეიმარ ჯუნიორია ბურთით. არა კაცო, ძალიან მაგრად თამაშობს ეგ ვიღაც. მესი, დავიდ ვილია. დროგბა, ეს ოფსაიდი არ იყო ეხა? რავი, ეს ოფსაიდი არ უნდა ყოფილიყო? აუ, ის პირველი გოლი ძალიან ცუდად მესიმ ჩააწოდა დროგბამ დაარტყა, მაგრამ უშედეგო აღმოჩნდა ეს დარტყმა. მეგობრებო, თუ გაჭირდათ თამაშმა, ტელეფონს ვტენი თან და კოსტამ გაათამაშა. ნეიმარი ვნახოთ მეორე სართულზე, ვერაფერი ვერ გააკეთა დროგბა ბურთით. დროგბამ ძალიან ცუდი პასი გააკეთა. ბელიატი უნდა მოვიშორეთ ბურთი. ნეიმარი. ნეიმარი მეორე სართულზე ვერაფერი ბელეტი. აუ რა არ შეერთი. აბა ვნახოთ კრისტიანო, ლამინი იამალი. ოპა, იამალი პასი ვან ბასტენს, ვან ბასტენმა ვერაფერი და გამოიტანეს ბურთი დაცვიდან. კრისტიანო რონალდო დაარტყა, მაგრამ ვერ დავარტყეთ კარგად და მეკარემ პირდაპირ ხელებში აიღო ბურთი. კარგი შეტევა აქვთ ბუკაიო საკა ბურთით. ტონი ადამსი გადავიყვანოთ და კარგია ტონი ადამსი დაცვაში, ძალიან უბრალოდ ახლა და კარგი. არა რა, ადამსი არის, არა რა პასი გავაკეთე ეს. ვაგებთ ჯერჯერობით 1-0-ს, რაც ძალიან ცუდია. დავიდ ვილია ბურთით დაარტყა, მაგრამ ძალიან ცუდად დაარტყა. ისეთ შეცდომას აღარ გავიმეორებ და რავი, პასს აღარ გავაკეთებ. ვან ბასტენი, გუტიმ ძალიან კარგი პასი შემოგვთავასა რაული, მაგრამ ოპა, ვან ბასტენი პასი კრისტიანოს არ მივიდა. ისე ვან ბასტენია რონალდო. არ მიდის რა ბურთი. ვერ მივაღწიე რონალდო, არა კაცო, რა მჭირს რაღა დღეს ვერ ვთამაშობ. დროგბა, ტონი ადამსი, გუტი, რონალდო, პასი ვან ბასტენს, ვან ბასტენი არა არ უნდა გამეკეთებია აქ პასი. არა უშავს მეორე ტაიმი წინა და ბურთი მოიგერიეს. იამალია ბურთით. მაგრამ დაცვა ჯობა, მაგრამ ისევ იამალია ბურთით, ვნახოთ რას მოიმოქმედებენ, მაგრამ დაკარგა იამალმა ბურთი, ტონი ადამსი, კოსტა კურტა, მესია ბურთით. მესი დაარტყა და დიეგო კოსტამ მოიგერია ეს ბურთი. გუტია ბურთით. რაული, მაგრამ დამთავრდა პირველი ტაიმი 1-0-ს ვაგებთ. რამე უნდა მოვიფიქროთ რამენაირად, თორე წაგება არ გვაწყობს. მოდი ვის შემოვიყვანოთ. მოდი ნეიმარს შენ დაისვენე. მეორე სართულზე ვერაფერს ვერ აკეთებ, აწყობ. ვინ შემოვიყვანოთ, ვინ მოდი ლევანდოვსკი ვათამაშოთ. ვნახოთ აბა ლევანდოვსკის და კრისტიანოს დუელი. შეგახსენებთ მეგობრებო, გამოიწეროთ ჩემი არხი და დალაიქოთ ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება ჩემსგან ეს. გაათამაშეს ბურთი და დაიწყო მეორე ტაიმი. მესიმ მაღალი დაიწყო, მაგრამ კოსტამ თავით გამოიტანა ბურთი. იამალმა მაგრატელა დაარტყა, მაგრამ ძალიან ცუდად დაარტყა. კარისკენ საერთოდ არ წასულა ბურთი. დიეგო კოსტა. ტონი ადამსს უნდა მოვიშოროთ. მეორე სართულზე ისეც ვერაფერს ვერ ხდება. ლეო მესი და ტონი ადამსი ძალიან ძლიერია დაცვაში. ნახოთ რა მოხდება. დავიდ ილია, აუ ძალიან კარგად დაითამაშეს და ჩვენმა მეკარემ გამოიტანა ბურთი უმაგრესად. მეკარეს გაუკეთეს პასი. ნახოთ მეკარე რას იზამს. მოიგერია ბურთი და გადავიდა. აუტი ჩვენი. ვან ბასტენია ბურთით. გაუგდეთ კრისტიან, არა, რა ლევანდოვსკი ყოფილა და რა ის კრისტიანო შემიშალა. ძალიან ცუდად ვითამაშე, ახლა დავიბენე და ვერაფერიც ვეღარ მოვახერხე. აუ რა, ეფს ვაკეთებ, ან ნერვები მე. კოსტაკურტა ბურთით, გუტი. მაგრამ ვერ მიუსწრო ბურთს, გუტი, რობერტ ლევანდოვსკი, კრისტიანოზე პასი, მაგრამ ვარდნა და ჰაზარდი ვნახოთ და მეკარემ უმაგრესი სევი. აუ რა შანსი გქონდა. ალბათ ცვლილებები გადაწყვიტა ჩვენმა მოწინააღმდეგემ, მოდი ჩვენც გავაკეთოთ ცვლილებები, რავი, ვინ შემოვიყვანოთ. მოდი იამალი, მაგრამ როგორ გავიყვანო ბიჭო? მოდი გუტი დავასვენოთ და ეს დათამაშოთ დავით ბექემი და საკმარისია ესენი. ვაგებთ 1-0-ს რა. როგორ მოვექცეთ ვინა? დავით ბექემია ბურთთან. ჩაწოდება იამალი, არ გავიდა ხო იამალი არ გაგვიყვანია. კოსტაკურტა ბურთით, მაგრამ მესი არა, ძალიან დავით ვილია, დიდიე დროგბა. და მე მგონი 2-0 მეგობრებო რა. აბა რა, დიეგო კოსტა უმაგრესი მეკარე, დავით ბექემი, ლევანდოვსკი, ბიჭო, ბურთს ვერ ვაძლევ რა, არ მიდის იმენა შეტევასთან. რობერტ ლევანდოვსკია ბურთით. ძალიან კარგი კონტრშეტევა. არა, არა, რა. ლევანდოვსკი არ გამოგვდის რაღაც შეტევაში თამაში. და გამოიტანეს ბურთი. დავკარგეთ ბურთი, დროგბა ისევ შეტევაზე, მაგრამ ბელეტია ბურთით. ბასტონი დავით ბექემს პასი, მაგრამ არ მიუვიდა. ისევ ბელეტი ბურთით, იამალზე გავაკეთეთ პასი, მაგრამ ბიჭო, პასს ვისაც ვუკეთებ მასთან არ მიდის და ამით კოსტა ბურთით, დავით ბექემი, ეგება რამე მოვიხერხოთ რა. იამალი ბურთით, კოსტაკურტა, ბიჭო, სად აკეთებენ ესენი პასებს რა, ნერვები მეშლება. ვან ბასტენია ბურთით, მოდი ჩავუგდოთ, ეგება რონალდომ რამე მოიხერხოს, მაგრამ მეკარემ აიღო პირდაპირ ხელებში და ეს მეკარე დროს იღებს აღარ სადგომს. ჩქარა. რა თქმა უნდა მოიშორა ბურთი, 1-0-ს იგებს. ლამინ იამალია ბურთით. კოსტაკურტა ვან ბასტენს პასი, მაგრამ არ მიუვიდა. ამასობაში 90 წუთი იწყება. ჰაზარდია ბურთით. ერთი წუთი დაამატეს, მაგრამ დამთავრდა მეგობრებო მატჩი და დავმარცხდით 1-0 ჩვენი დაბნევლობის გამო და პირველი შესტომის გამო. მეკარემ დაუშვა ძალიან დიდი შეწამა. მოდი ვნახოთ ვინ გახდა მატჩის საუკეთესო. აი, რავი რა. მათთვის საუკეთესო გახდა დიდიერ დროგბა 7.5 გოლით. აუ, რავი, ვითამაშოთ მეორე ხელი?